გოგს ბიბლიოთეკა სამწუხაროდ მეტი გასართობის სივრცე არ აქვს, რაც ძალიან დიდი მინუსია ჩვენთვის. ძალიან ბევრ ახალ რამეს ვისურვებთ, მაგალითად სკვერის თავისი ტრენაჟერებით, რომელიც ძალიან ბევრს ახალ სოფელს გაუკეთდა და ცოტა კეთილშობით მართლა გშურს. აქ იყო თეატრი, შენობა იყო აქ, მაგრამ დაიწვა სამწუხაროდ და რით მას შემდეგ ის შენობა ისე დგას არ აღუდგენიათ და ვისურვებდი, რომ იქაც რამე ახალი და კარგი თანამედროვე შენობა გაეკეთებინათ. ასევე ბავშვებს ჰქონდათ ძალიან ბევრი შესაძლებლობა გასართობა, რა ის ზაფხულში, გარდა იმისა, რომ ბიბლიოთეკაში მოვდივარ და წიგნებს კითხულობ, ძირითადად მეც ვერაფერს ვერ ვაკეთებთ ისე ძალიან, მაგრამ დიდი პლუსი ისაა ამ სოფელს, რომ აქვს ბიბლიოთეკა, სადაც მყუდრო წნერად შეგიძლია განმარტოვდე და ისე წაიკითხო შენთვის სასურველი წიგნები. მაგრამ შეიძლება, რომ ამ ბიბლიოთეკაშიც რამოდენიმე თანამედროვე წიგნი დაემატოს. პრობლემებია სოფლაში, რაც თითქმის ყველგან არის. ალბათ კეთილმოწყობა არ არის, არ არის იმდენი გარემო ადგილი, რითაც ახალგაზრდებს უფრო მეტად შეეძლებათ, რომ საკუთარი თავი წარმოაჩინონ, უფრო მეტის უფლება მისცენ საკუთარ თავს, უფრო გაერთონ. ალბათ ეს არის ერთადერთი გარემო, სადაც მათ შეუძლიათ უბრალოდ მოვიდნენ და ასე ვთქვათ გაერთონ. ვინაიდან სოფელში ამდენი პრობლემებია, არის ერთ-ერთი მწვავე პრობლემაც ის, რომ არ არის ინტერნეტი. და ბიბლიოთეკა ამის საშუალებას აძლევს, რომ მოვიდნენ და ამ ინტერნეტით გაერთონ. ნებისმიერი ეგ არ არის მხოლოდ იმაზე საუბარი, რომ მოვიდნენ, ითამაშონ, სოციალურ ქსელში შევიდნენ და წავიდნენ. ანუ ძალიან ბევრ წიგნს ინტერნეტის სახითაც ბევრ წიგნს ეძებენ, თუმცა სარგებლობენ, რა თქმა უნდა, სოციალური ქსელებითაც. მოსწავლე ახალგაზრდების სასახლესთან ერთად დავიწყეთ, რომ ჩვენი სოფლის ბიბლიოთეკების კითხველებისთვის ძალიან გაგვეაქტიურებინა ზაფხული, რომ არ იყოს ერთ ფერვანი ზაფხული. ცენტრი ყოველთვის გააკეთებს, რომ წიგნებით იყოთ პირველ რიგში უზრუნველყოფილი, რაც თქვენთვის საინტერესო იქნება, რასაც თქვენ მოითხოთ. თანამედროვე ქართველი კლასიკოსები, უცხოელი კლასიკოსები, ეს პირობა არსებობს, რომ შეგივსოთ თქვენ ლიტერატურის და წიგნადი ფონდი. პროექტი ითვალისწინებს იმას, რომ თქვენ გააკეთოთ მინიმუმ არკაციანი ჯგუფი. ვიმუშავებთ იმას, რომ ეს სამოქმედო გეგმა იყოს ძალიან ხალისიანი. სასოფლო ბიბლიოთეკებში არსებული სიტუაცია არც ისე სახარბიელო არის, მით უმეტეს ამ პანდემიის პერიოდში გულისხმობ ახალგაზრდების ჩართულობას და წიგნებით დაინტერესების დონეს, ამიტომ გვინდოდა, რომ ეს ყველაფერი ცოტა მობილურ ფაზაში გადასულიყო და სასოფლო ბიბლიოთეკებში ყოფილიყო ახალგაზრდების ისეთი ჯგუფები, რომელიც სისტემატიურ რეჟიმში გააკეთებდნენ სხვადასხვა ტიპის აქტივობებს და მათი არაფორმალური განათლების დონე გაიზრდებოდა იმასთან შედარებით, ვიდრე იყო. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ მოხალისეობის თემა და სასოფლო ბიბლიოთეკები გაგვაერთიანებინა ერთმანეთთან და მიგვეღო ისეთი კონცეფცია, სადაც შეიქმნებოდა ახალგაზრდული სივრცეები სასოფლოს ბიბლიოთეკების ბაზაზე. მინიმუმ 10 კაციანი ჯგუფები იქმნება ამ ეტაპზე 10 სოფელში. ეს არის საპილოტო პროექტი, რომელიც ადგილობრივმა მუნიციპალიტეტმა დააფინანსა და აი ამ 10 სოფელში ახალგაზრდებთან ერთად და ბიბლიოთეკარებთან ერთად მოხდება რამოდენიმე თვიანი სამოქმედო გეგმის შემუშავება. ამ სამოქმედო გეგმის შემუშავების შემდგომ აქტივობების დაგეგმილი აქტივობების განსახორციელებლად ახალგაზრდებს ექნებათ მინიმალური ბიუჯეტი და ამ ბიუჯეტს გამოიყენებენ შემდგომში თავიანთი გეგმის სრულყოფაში. შეიძლება ეგ, აი ეს ადგილი, თუნდაც ეს ადგილი უფრო
გამეხალისებინან, ანუ ზოგს კითხვა არ უყურს, მაგრამ მაინც მისთვის რო სახალისო იყოს, ანუ ჯერ არ მაქვს ეგეთი გეგმა დაწყობილი, რა იქნება და როგორ იქნება, როგორ დავაინტერესებ ახალგაზრდებს. თუ პროექტი იქნა წარმატებული და დარწმუნებული ვარ, რომ ის 100 ახალგაზრდა როგორც მინიმუმ იქნება ჩართული ამ პროცესში და პროექტის წარმატებას შეუწყობს ხელს, თუ იმ რეზულტატით დასრულდა, რა ჩანაფიქრიც გვაქვს, შემდგომში შესაძლოა, რომ მომავალ წელს 10 ბიბლიოთეკა იყოს 30 და ის რაოდენობა გაიზარდოს ბიბლიოთეკების, სადაც შეიძლება შევიდეთ ამ პროექტით.